Ძანცუ დვიძები ყავი. ჩემი მოპერება ყველას მირჩევნია. Hey squad, დღეს თამაშობ გიგანტურ ჯენგას და ვისთან თუ არა ქრისტინე იმედაძე და ნინი ბადურაშვილი. მადლობა ძალიან დიდი რომ მოხვედით. თუ გითამაშიათ ჯენგა. არასდროს მე. მოკლედ ძალიან საინტერესო თამაში იქნება, მაგრამ გიგანტური ჯენგა მინდოდა მეთამაშა წესით, როგორც წესი პატარებს თამაშობენ ხოლმე და ძალიან ბევრი ვეძები თუ ცოტა ვეძები ამ თბილისში ვერ ვიშოვე და ნუ იმ გზას მიმართე, რასაც ყოველთვის გამოვიწერე USA თუ ჯორჯიათი, ჩამოვიდა, დავაყენე და მადლობა USA თუ ჯორჯიას. ეხა კი დავიწყოთ თამაში. რაც შეეხება ჩემს სიპატარავეს და აქე ცოტა სიმაღლეებს, ეს კამერა იტყვება, არ შეიმჩნევა. წესებს რაც შეეხება, ძალიან მარტივია წესები, კონვერტებს ხედავთ. თითოეულ ნაწილზე, თითოეულ ჯენგაზე არის მოთავსებული ეს რაღაცა წარწერები და ასე შემდეგ. ზოგში არის კითხვა, ზოგში მოქმედება. რომელსაც ამოვიღებთ, ამოვაცლით და დავდებთ აქ განვათავსებთ, იმას კითხულობთ და ვცდილობთ რომ ან უპასუხოთ, ან მოძრაობა თუ მოქმედება გავაკეთოთ. თუ არ გვინდა რომ გავაკეთოთ, ვაგრძელებთ. და მიზანი არის ის, რომ არ დაგვინგრეს. Ну, მინიმუმ პირველ რამდენიმეში. ვამთავრეთ ვებშიძოვით. ანუ ძალიან დავეცადე რომ არ. ხო, ანუ არ არის ეგეთი რთული, ცადეთ და ნუ მინიმუმ 5 ხელი ხა გამაკაჩინეთ. ვისაც დაინგრევა იდეა შეს არის წაგებული, დარჩენილმა ორმა შეგვიძლია მოვიფიქროთ რამე და ბოლოს თქვათ და ნუ რა ვიცი, ვაკისებინო. Ну რამე, ხო, ანუ ციხემ თხადეგეთ დავალო, რაღაცა რა სუბუქი რა. წიპურტე. წიპურტები შეიძლება, ან რაღაცა რა ვიცი, ინსტაგრამი დავათმობინოთ 1-2 პოსტისთვის და სტორისთვის, მოწინააღმდეგეს, მეწინააღმდეგე არ ვარ. ან TikTok-ი. აი მაგალითად რამეს დაუპოსტავთ შენს მაგივრად თუ შენ წააგე. Ну, мой полный гадацкий. Ихне бигеп, кацо, гаре дайца же, дайца. Кай, როგორც მასპინძელი მე დაიწყებ. Хо, რო დაიძრება, ესე ვთქვათ, აი დაიძრა. რო დაიძრება, შემდეგ უკვე აუცილებლად უნდა ავიღოთ. Хо, ეს კითხვა თქვენთან მოსულ ყალბათ უკეთესი იქნებოდა, არა, არ აღმოჩნდეს. დაასახელე ჩამოთვლილი მომღერლები ყველაზე წარმატებული და ნაკლება წარმატებულისკენ. ეს რა არის ხა, რა ლაპარაკია? ამათ მოსლოდათ ხო გაიგებდა რაღაცა შუღლი რამე. რა გჭირთ, ბიჭო, მიცხარი, ჩემი კითხვები ვარ არისო, რა. ქეთა თოფურია, ნინი ბადურაშვილი, ქრისტინე იმედაძე და თაკო გაჩეჩილაძე. ძალიან ცუდი კითხვა. რა მინდოდა რას მიჩალი ჩემ? წადი რა. Ну, ეხა ქეთა რო პირველი უნდა დაგესახელებინა? ვეწერა. ხო, მაგრამ რა გინდა მაშინ? ვიცი როგორ რაღაცაა. ქრისტინე, შენი საყურები აღმოვაჩინე. მადლობა. არა, ცალსავკი მოვიდნენ, მეგობრებო. მით მიბაძე რომელიმეც ხოლმეც. წამის განმავლობაში. წამის განმავლობაში. კირასკაში მიჩეული ვარ, იმაში მაგას პრობლემა არ არის. ძაღლიდან დაწყებული კაპი დამთავრდა. აა რა. ის დემონსტრირება ეგრევე. რა, გრუტის ხმას გავაკეთებ, მაგალითად ჩემი ძაღლი როგორ ფეხავს, ძალიან ბევრი მაყურებელი აქვს ფალაშოვის გრუტსაც, მაგრამ დევასებად, ფალაშოვის ვიდეოც მალე იქნება და რა ვიყებს ხოლმე ესე. ანუ როცა ფეხვეწება ხოლმე რაღაცას ამ მაგალითად კარტან დგას და შემოშება უნდა, ყებს ესე. რაღაცა მიხვეწება რა და ამ მომენტში უცებ ვიღაცა რომ შემოაჭეშკას ეს გადაიხედა და ვოპ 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 ეს ცვლის ხოლმე ხმას რა და თან ისტორია მოგიწევით თან გადავიდეთ შემდეგ. კი ბატონო. You very interesting. მე აღარ მარაციო ზემოთ სწორად გამოწიე. Yes. რა არ მოგწონს შენს მარჯვნივ თქვენ ადამიანში? მე ეს ასე მიგდა რა. ეხა მეგობრად ის არ მომწონს რომ ძალიან ლამაზი ხარ არა? რაცა ისეთი სერიოზულად. არა. არ მოსაწონს. მე და სადაც არ უნდა ვისხდეთ სუფრაზე. მე რო ვიჯდე აი იქ ბოლოში. მაგრამ მე ვიჯდე საერთოდ. ომიტორს, ანუ რა იმეს ასაც ბევრი წვენია. ჩარჭობს და წუწავს ყოველთვის მე. ოღონდ აი ძალიან გამოწყობილი რო არის. აი კონცერტი, აი ძალიან გულ კონცერტის მე არ აქვს მშობა რო კიდე რო გასვე და კარგად გამოიყურებ. და ხარ მე პომიდორში ან რა იმე მსგავს სითხეში. არ მომწონს, მაგრამ უკვე შემიყვარდა ეს ისტორია. ოღონდ აი მართლა მარტო ქრისტინე უნდა იყოს. მარტო 50 კაცი რო იჯდეს, მარტო მე ვარ კაცი. აგარია. და კარგი არის. ეს არის რაც არ ძალიან მოგწონს. კიდე რა? კიდე არა, ერთიო გამარნებ და. ეხლა ნუ დაგვაშლევინებ საქმე. ეხლა მე? კი. ნელა არის ჩქარო და რამე იქნება? აი, ხიფათიანი ვარ თქო, ვამბობ. ყველაფერი ხიფათი. ეხლა ყველა კიდური. ფეხი მიბრუნდება ფეში 100ჯერ, ამიტომ აი არ. დაბლიდან დაიწყე, უფრო აი. უნდა მასწავლო ხარ ანერა. ხო, დაბლიდან დაიწყე, იმიტომ რომ დაბლა ყოველთვის ხომ ის სიმყარე. არა, მოსიჯეთ იქებით რა. აი, დაგეთ. ნელა.
დამცხა. შენი სხეულის რომელი ნაწილის შესახებ იღებ ყველაზე მეტ კომპლიმენტს? დასასრულია. კისერი. საკმაოდ უცნაური და არის ეს ნაწილი. დემონსტრაცია მეგობრებო ეს ეკრანებზე. ან ბანალური ხო იქნებოდა ხა რაღაცა რომელი თქვა ეს კერდი ისე. აი მართლა კისერზე, იმიტომ რომ არ მაგას აი მაგასაც არ ვიცი ყველაფერს. ზელი ხელი კისერი. არა, თან ისე თქვი რომ აი კომპლიმენტს ვერთი რაღაცას. აი ეს მიდა რა. ეს ძალიან დამღამებული. ამანი მეცადინა. მიდა. უბრალოდ ჩარჩკარა ვაკაპუნე. მეტი არაფერი საიძულოება ამაში არ არის. როდის მოიტყვე ბოლოს და დაიყო ეს ტყუილი? ეშ. რაც მარტივი. როდის მოიტყვე ბოლოს? ამას ჩაცყობა. ა, ძალიან ხშირად ხა ალბათ მაგაზ მოიტყვე რომ ანუ რაღაცა ზოგ პატეჟე მე ჭამე და არ მშია, რო იძახტე არა და რო ვკდები მშიერი. ხშირად. რა ვიცი, რაღაც უხერხულობა არ მინდა ხოლმე შევქნა, ან უბრალოდ არ მინდა მაგ სიტუაციაში ჭამახოლმე და გუშინ იყო ეგ მომენტი ზუსტად. მე ისე კარგად ვჭამ. ნელა. არბილი. რომელ ცნობილ ადამიანთან ღალატ საპატიებდი შენს პარტნიორს? მე არც არ ვიცი ეს რა. რამნიშნელობა? ან რაღაც ხო შეიძლება რაღაც კუმირი ყავდეს და რაღაც რამნიშნელობა კარაბიტოს. არავის არ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში. არც ერთს. ოო! ძალიან დაიძაბა მეგობრებო სიტუაცია. შენ წინ დგარი ორი ადამიანიდან, ვის გაუცვლიდი ცხოვრებას ერთი კვირა? ალბათ ის, იმიტომ რომ ალბათ გადახდილებს გექნება ხე ეგ მინიმუმ. გაუცვლიდი. დამაინტერესებდა ი როგორი არის ის გრძნობა, როდესაც აი ზიხარ გამოფრანჯული, ძალიან ბედნიერად მიხვედი სადღაც პომიდორში ბანა. პომიდორი გესხმება აი და მე რაღაც გიწევს რაღაც გადაღებაზე გასვლა ან კონცერტზე, მე პომიდორი. ძალიან მარტივი კითხვაა. კი, რაღაც მარტივია. თქვენ სამში ვინ იღებს სელფს ყველაზე კარგად და ვინ ყველაზე ცუდად? ცუდა? ალბათ მე ყველაზე ცუდად მოდით ამ დაბალი ვიქნები. მაგრამ შეგვიძლია გავტესტოთ, მოდი სამივე გადავიღოთ და მე რა დავდოთ და თქვენ შეაფასეთ, მეგობრებო, დააკომენტაროთ, ვისი სელფი იქნება ყველაზე მაგარი. ეხლა კომენტარებში უნდა თქვათ, მეგობრებო, დაწეროთ რომელი სელფი იყოს პირველზე. ნუ დავუცხოთ ამჯერად ეხლა სტუმრებს და მე გადავალ კი არა და ვინ გასტის დრო არის ეხლა? ნელა. არა, გადაჩენილი არის ყველაფერი სტუმრებს. იეს, ახლა მარგილებ ძალით რა. რა არის ყველაზე არაკანონიერი რამ, რაც შეაგიდე? ოო. ლანი მე შევწავლე უკვე კანონიერია. ეგ განითვლება და გავიგეთ მეგობრებო ერთი ნაის, მაგრამ ეხლა ცოტა არაკანონიერია მეგვითხარი, იმიტომ რომ ამაზე ამას. კანონიერია. აი მაგალითად კანონმორჩილი ქალია რა. ხო. ანუ აი მაგალითად ავტომობილი თუ გიმარ, მაგალითად თეო ჩემი ცოლი, შენც იცნობ, მაგალითად დაუჭერიათ თრალზე, მანქანაზე თუ რა ახალგაზრდა. არა, არ ვთვალი. არა, არ დაუჭერი ხართ. მაგრამ დაუჭერი ვარ და იმისოდეს დაჩენილი ვარ. მართლა? ოკეი, всё. მაგის მოწმეს წავთვალე. ეს გოგოები რაღაცა უფრო იმაშვებით რა ხდება? გულეთნები არის. მე თვითონ არ მივლი ეს საერთოდ მანქანით. დელანი. ო, რომელ ქართულ მომღერალთან არ ჩაც? შეგიძლია შემდეგი ამოიღონ ის პრობლემა არ არის, მაგრამ შეგიძლია კიდე შეგიძლია უპასუხო. შეგიძლია დაასახელო. და საინტერესო არის. არა, არ ვიტყვი. აი, ჩემზე თქვი რა. რა ჩაწერილებ. მაგრამ არის ეგეთი ადამიანი? რა თქმა უნდა. ები ხო არა? ევა. აა, რა და რა ფორმა ინტერესი. ბუნებრივია რო არის? თუ რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მე მაგალითად ვიღაცეებთან არ გადავიღებდი ვიდეოს ვიღაცებთან. კაი. რომელია შენი ყველაზე საზიზღარი ჩვევა? აი მაგალითად ქრისტინე რო იწოცება ხო? ყოველჯერ. არა, გეტყვი ხა რა არის საზღარი? ანუ ძალიან ისავა რა, ხიფათიანი ქვია. აი ხო, ნუ ყველა რაღაცები რო არ გამოგვის ყველაფერში. არა, აი მაგალითად აი ხე ხო, ხელი რო გივარდება, რაღაცები რო ქრჩება, ეს გაფანტულობა, რომელიც ძალიან ნერვებს მიშლის. ჯერ არ ყოფილა რომ სასტუმროდან გამოვიდეთ და ანუ ფილიში ჩასულმა არ დაიწყოს იქ რეკვა. სხვა ქვეყანაში თუ რო აძებრინოს მთელ სასტუმროს და ამენს და ამჩებ და მე ერკვერო ისახში იყო.
უხერხულ სიტუაციებს შევეხეთ რა და ძალიან ესეთი უხერხული სიტუაცია ქონდა შემთხვევით ხალხო გაგიკვირდებათ და არა დაგმოთ ამორთი შენ ტრანსპორტაქსით სუ პირველ ეპიზოდში რატო არ ჩაჯიქი საერთოდ არ გელოდებოდი ანუ თან ამხელა მანქანით ვერ მანამდე არ მქონდა შენი YouTube ეს არა ყველა ვიდეოები დაანახი და ვიფიქრე რომ რაღაცა დაგმული ფარული კამერა და თან მართლა ძალიან ცუდად გამოვიდა ძალიან ცუდ ვიძე ვიყავ ეს იმ ვიდეოდ ვერ გაბედა შენ მანქანაში ჯაჯდო მარა შუკა გაგვეხსნა კაია ხო ანუ მაგვიდით ვერ გაბედე თუ გახსოს ალბათ თუ არ შეგიმჩნევია რეიდი ფანები რომ შემოვიდნენ და ესტუბრე დანიელიას და გიწერეს იმრო დანიელიას კი და ვერ მიუხვდი ის ესტუბრე დანიელიას მეთქი რას ვის უნდა ვესტუბრო მათ მართლა ეხა გავხსნა ჩემმა შვილმა მითხრა ეხლა რომ უბრალოდ გამლანძღა მის მეგობარმა ბავშვმა და ჩემმა შვილმა რომ რა პონჩი არ ჩაუჯექიო რა გინდოდა ასე რატო არ ჩაუჯექიო და მეთქი შვილო მაპატი არ ვიცოდი მოკლედ საინტერესო ისტორია გვქონია შენს უახლოეს მეგობრებს შორის ვინ არის ყველაზე პოპულარული ადამიანი ჩემი ცოლი შეიძლება ესე იყოს თეო იმიტომ რომ რაღაცა ბიუტი მართულებით რაღაცებს აქტიურად აკეთებს და დაუფასოთ. მოკითხოთ საით. რაც უფრო დროგადის, მით უფრო იძაბება და ეგ უფრო მომწონს. მე მაინც. ოპა. აი. აი ხა. აა ხო, სამივე იყო არადარ. ჯიქს. ვсё, ეგ არის. შეგვიძლია დათო ზემოთ. მერთო. რა არ მოგწონს შენს მარცხნივ მდგომ ადამიანში ყველაზე მეტად? ეს ხო იყო უკვე. ეგ უკვე გავლილი გვაქვს. იდეაში მე მიგულისხმები შენს მარცხნივ, მაგრამ თუ რამე შეატყე ისეთი რაც არ მოგწონს, ძალიან სტიმულად უნდა ისმე. აი, გინდა გითხრა შეიძლება? აი, აქ აქ ერთი პუცი რომელიც სახეზე გედება. მეთქი რა მაწუხი ეს რა მაწუხი. მოგაწყვეტა. მე ვიზნობ და პრობლემა არ არის. აი, ეს არ მოწონდა და ეს არ მოწონდა. რა მარტივად დაიძრია ფამილია. ძალიან მარტივი ის იყო ნაღდაც რა. აი, ხა მე რაღაც მეშველება არ. აი, მოდი გიკარნახო. შუას მეაკაკუნე. ნება. ოჩ. მაგრამ კონვერტი არ არის, თუმცა შეგიძლია შეგიძლია გადავიდეთ შემდეგ. არა, არა. ხო, კარგი. თავარია გადარჩე. აბა ბავშვებო. აბა, ოპანელა. გვაჩვენე შენს ტელეფონში არსებული აი მოქმედება, რომ გინდოდათ. შენი ყველაზე სასაცილო ფოტო. მიდი. და ჩემი სიფათი მეგობრებო TikTok-ის ქიმია. ლუკაი, სანამ მამას დაანგრევი, მაგრამ ძალიან დიდი შანსი ახლა დაანგრიო, უნდა კითხო ზოგადად თქვენი რაღაცა კარიერულ ამბავზე, იმიტომ რომ სოციოქსელებში კი ყურებთ ყოველდღე ხალხიც მეც და აქტიურობთ ძალიან TikTok-იც კი რაღაცა ძალიან აქტიურად აიწვისეთ, ჩემი არ იყოს. რა ხდება კარიერაში? ნუ გაზაფხული გავიდა და ეხა თუ არის რამე ახალი? გაზაფხული გაიგე. შემოდგომაზე მაგ ახალი. ახალი სიმღერა. აღარ გამოუშვებ ზამთარში. როგორ ხდება ხოლმე რა, ესე ხდება ხოლმე ახალი არის. ან ვიკი ტიკა ხოები ხო? ამ ვიკაპირებ თუ? ამ ვიდით ცოტა ვიდეზეც უფრო მეტად ვიმუშავებ და გამოუშვებ ზამთარში შემოდგომაზე. რას ფიქრობთ? შეიძლება, მე მგონი რომ ლოგიკური იქნება. იქნება ახალი სიმღერაც, კლიპიც, უბრალოდ დაიამონდო ჩერჩა. აბა ხალხო, ჩემი ჩაფლავების დროც მოსულა. გიგზნია თუ არა ინტიმური ხასიათის მინიშნებები შენივე სქესის ადგი? ჰა? არ დავასრულე და როგორ? რავა? როგორ? გიგზნია, ვაიმე. ხო, ეგ უნდა დააბრუნოთ ან. და მე ვიხარი ვისგან? ვისგან და ეხა ის დაურეკოთ პირდაპირ ეს. მიდი რა. ზარი, ზარი პირდაპირ. არა, მიგურსრია, როგორ არ მიგურს. ანუ თან ისე ბიუჯეტ რაღაც ესე ისე გასუფე. 1 4 5 6. მართლა? რე. რე. ზარი, როგორ თეთ კამერა 1 წუთი. მოდი გინდა მოგეხმარო. აა, ძალიან სტრანგი. აა, შენ არ მოგეხმარო, მოდი შენ და. რა გინდა, სუდად გენი რა. ჯერჯერობით კარგად მიდიხარ, მაგრამ დასულე სხვა რამეზე მეტყოლებს. ეს მე ქრისტინე სარო აზვიადებს ხო? ხერხი ჯობია ხო ნესა? თუ კაცი მოიგო. თუ შეშათავში არ მოხდება. აა მე უნდა დამოვი. აი ქრისტინე შენ უკვე ალბიც. და ყოველ ხელზე ესე რომ ამბობთ რომ აი ეხლავსო ვიღაცას. საჯარო წარმოთქვი შენი ტელეფონის ნომერი. შანსი. ამურიც
გამოწვლია. ხო, აი ორი ციფრი გამოტოვა შუაში. 5 5 5 5 1 9 2 2. სანამ ნინი კიდე დაანგრევ ამ ყველაფერს. ძალიან მაინტერესებს თქვენი გაცნობის ისტორია და ზოგადად დაახლოების ისტორია, რატო ხართ ესე ტუპები ვით და საიდან მოყოლებული, რა მე კონკრეტულად სიმღერაზე. ხო, და მაგას მესანა მაქვს. ისტორია არ გვაქვს ესეთი, უბრალოდ ბავშვობიდან ახალ. ძალიან პატარები ვიყავით. მშობლებს რო ერთმანეთის დაბადების დღეებზე და ახარა ეგარი რა და იქიდან მე ვიტყვი ია და ეკა მეგობრობდნენ ეხლა კურსელები თუ არ ვცდები ია ფარგარა და ეკა ხო ია არის მამი და ქრისტინა ესე და მოყავდა ხოლმე დაბადების დღეებზე ქრისტინა პატარა ჩემ დაბადების დღეებზე აი მართლა არ მახსოვს როგორ გავიცანე ძალიან პატარა პატარები და მე შეხედე და შევიჩით ასე ერთმანეთს აი ცოტა უკვე მინდა რომ დაინგროს ხო? მეც. ამოვიდა ხელში. ელა, კაი, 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 დამშვი. დაწყე. კაი, კაი, დამშვი. ნუ ნერვიულო. დაბრუნდი. დაინგრა მოიცა. მე ხელე მეჩი რო არის, ხო იცი? სუსტად ეკრევა. ამას თუ გადავრჩით, ვის და ერთხა? არმჯერ. დაბა. მამაღლა წარმოთქვი შენი საყვარელი გინება. საყვარელი გინება. ყველაზე ხშირად იყენებ. ყველაზე ხშირად. როგორი? ან მაგანა, მაგანა საჭამიჭის. არასოდეს ფუში. გინება საძირველა. ფუში. ან აუ ეს რა. ეს არის ხო? უხო დაედება. აცი დაიგრეს ამის დედაც. ო ძალიან საინტერესოა როგორ მოყვები ჩემსავე აწყობილ ხაფანში. თან აქ როგორ გაგონებს ზემოთ ვერ ხედავ რა ხდება და შეიძლება გაგვიძას ლაც ამ თავში იგივეს. ამან მიეცადინა სანამ. აბდიჟოთი პროგრამაში. ჯენგა სამი მიდიხარ და ჯენგაზე. ანუ რისი კეთება ქსიამოვნებს მივხედავთ იმისა რომ ის უთ საქციელად მიგაჩნია. რულთან სულ მესიჯობ, სულ საუბრობ და ვიცი რომ ძალიან ცუდია, ერთხელ, ორჯერ, ნუ მესამეჯერაც მიმიდია ვიღაცეებისთვის, სულოქად, მაგრამ ვერაზოს ვერ წვე. შეიძლება ნინისაც მოუძახებია. არ ვიცი, რას ფიცავ, არ მიცნობდი და აქ მანქანაში არ ჩამიჭიქე და მანქანა არ მოუძახებ და მაგრამ რა ვიცი ესეა, საქმეები უფრო ხშირად მანქანაში კეთდება. აი, ყოველ გამოტრაზე ვიზახით რომ რაღაცა ანუ ესეც მოძრაობდა? Ну, цаде, მიუკაკუნე. ხო და წეს ლოგიკურად უნდა წავიდეს, მაგრამ რა ვიცი, დიდი ხანია ვიცი. ნელა, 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 ნელა. ვიცი, თავში დამეცემა. ყველა პომიდორს ერთად ამოვიღე. პატარა. გადავრჩი. აა აა აა. აი, so, ერთი სიცოცხლე მივეცი. კარგი, თუ გამოტანა არ გინდა და როგორ ჩანს რაღაცა უკვე ერთი სიცოცხლე გამოიყენე, შეგიძლია პირდაპირ მოახიო რომელიმე კონვერს და ისე უპასუხო. გვაჩვენე ხუთი ადამიანი, ვისაც მესენჯერ. ჩეში ბალუსმი. მესენჯერში აგინე არწელია იმედია რა. პოსტამჩას მიწერეო? ბორიკო შხიანი არანჟირების ავტორი და მეგობარი. ოკეი. გიგა ბატკუაშვილი, რომელიც არის ფორტუნა პლუსის ესა რა ქვია წამყვანი, ჩვენი მეგობარი. სოფო ნიკოლაიშვილი, ჩვენი მეგობარი ასევე. მოგიწყობი. Всё, არა, სამკაცრო, მეც არავის არ მივაპარაკე, აი მარტო. მოწერილი მე შეგვიძლია. ხო, მოწერილები მაქვს, რომელსაც პასუხი არ გამიცი. კარგი, გადავიდეთ მეორე კითხვაზე. ყოველი შემდეგი წინადადება ალბათ დაიწყეს სიტყვებით, გამოიწერეთ გიორგი დანელიას YouTube არხი, სანამ ისე შენი ჯერი არ დადგება. ვიგე? გამოიწერეთ გიორგი დანელიას არხი, ფიქრობ რომ მალე უნდა მოვრჩეთ გადაღებას, იმიტომ რომ მალე უკვე დადგება კომენდანტის საათი, გამოიწერეთ გიორგი დანელიას არხი, შემდეგი მე ვარ, გამოიწერეთ გიორგი დანელიას არხი. მე ვარ. კარგი, ჩემი ჯერია და მე ისე გამოვიღებ რა თქმა უნდა ეს. და გამოიწერეთ გიორგი დანელიას არხი. Very cute. აუ, კაი. ელა, ოპა. აი, ხო, მგონი გამოვალ თმული. აა პირის გაღების გარეშე ჩამოთვალე ქართული ამბანის ყველა ასო. აბა, იცია?
საინტერესოა. სუზე ხარ. საკუთარი დანაშაულის გამო პოლიციის განყოფილებაში თუ ამოჯერ. მე მგონი უკვე ადი არის ამაზე ლამის. არა, ჩემი არა. იმაზე რე თამაში მონაწილე რომელიმე მომღერლის სიმღერა 20 წამის განმავლობაში. ნუ შენ. და გამოიწერეთ გიორგი და. და გამოიწერეთ გიორგი დანელიას არხი. ეს დღესო ჩემია. ეს დღესო ჩენია. მე ჩემი მოფერება. ყველას მირჩევნია. აი, არა. ნელა, მოსუნთქავ. მუდადი ხარ ნიავიბერავს. ნელა. აх, ბიჭო, გადავრჩი. მე გადაინგრეს, მომშივდა. ვერ წდები უკვე იმ ხელაზე, აი გაზრდილი. რისი გეშინია ყველაზე მეტად? ამასთან მივხვდი რომ გველის. ანუ იმიტომ რომ არ ყავდა და გადაღებაზე მე არ შევეხე საერთოდ და სტუმარი შეეხო და ანის ჩაეხო. ეს რისი გეშინია ყველაზე მეტად? არის და მეგეთი. კალის მესმეში, კალია. მეზისება. და კიდე მეუბნებოდი ხოჭოზე ობობაო. ანუ აი ეგენი არავინ არ მიყვეს. ელა, ოღონდ მე არ გამომიქანო? ფაიმე, ფაიმე. ხوار ხათაო. ეს პორტფელიშეშუ ხდება. დაურეკე შენს კონტაქტებში ჩაწერ ნებისმიერ ადამიანს და იმღერე მასთან ერთად 20 წამის განმავლობაში. ვის დაურეკოთ? ცისარტყელები 1000 ბერები ვიბრინოთ ვი. აუხები! ბატონო. ჯერკავით. იცილო. Temps, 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 YouTube-ზე გიორგი და გამოიწერა გიორგი დანელიას არხი. ისაუბრე რომელიმე აქცენტით სანამ შენი მომდენო ჯერი მოვა. აუ აი მაგრამ უმართლეს ნიც. ძალიან. მეგრული აქცენტი მაგალითად ან ახლა რომელი დავამიო მაგრამ ამ გიორგი პატოსი გამოიწერა გიორგი დანელიას არხი. ორი შეჯამება ჰიბრიდი ჰიბრიდი. ახლა მოიცა. ხადაო, ამ ხელა ჯენკა, ამ ხელა მაშინი. ბიჭო, ამჯერა. ჩემი დედას ვიცი. აუ, სავ. ჩემი დედას ვიცი. აი, ა. ეხა. ამა შენარჩუნება უნდა, აი აქ, ნელა, წნარად, ნერვიულობის გარეშე. შუას ვერ გამოვაცურებ, აი. აბა. აა, რა გამოვაცურო, გამარ. საგო! ეხა აალაგებ შენ. ხო ხო, აბა შეგიძლიათ მართლა იყოს შენ მესაჟები და მე უცებ ავალაგე. არა, შეგიძლიათ ამ მოიფიქროთ. გაფაკეთებინო. მოკლედ მეგობრებო, როგორც გაირკვა, საკისრებელი მაგ 50 აზიდვა. ამის პარალელურად დაგემშვიდობებით თან ვესწრები 50 ჯერ ავიზიტო. ეხა მალე დაგემშვიდობებით. მე არის 1 2 გოგოები დაიწყია. 3. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, რომ უმურეთ ვიდეოს. აუცილებლად არ დაგავიწყეთ, გამოიწეროთ ჩემი YouTube-აზე. ასევე დაზიკული იქნება ნინის და ქრისტის Instagram-ებით უჭირდებიან. რადგანია. ძალიან დაალაიკოთ ეს ვიდეო, დარჩით ყაზზე შემდეგ ვიდეომდე. მეჩვენი. ჩვენ მოკუთა. დაკატეთ. დაკატეთ.